სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაითა. იცით რომ დიდმარხვის დასაწყისში ეს დღევანდელი დღეშენდობის კვირათ იწოდება, როდესაც ადამიანებს ახსენებს ეკლესია, რომ ჩვენ გვმართებს ერთმანეთისაგან შენდობა ვითხოვოთ და ამავე დროს ერთმანეთს მიუტევოთ. ძალიან ხშირად სვამახოლმე კითხვას, თუ ადამიანისათვის არაფერი დამიშავებია, გასაგებია, რომ ეს ფორმა, რომ მომიტევე ჩემო ძმაო და დაო და ღმერთმა მოგიტევოს, ქრისტიანობისათვის სასაუბრო ენაა, შეიძლება ასე ითქვას და შეიძლება თქვათ, ადამიანს, რომელსაც კავშირი არ აქვს ეკლესიასთან, შეიძლება ეს ფორმა არ ესმოდეს და ამიტომ შეიძლება ეს გარეგნულად არც გამოუხატოთ მათ წინაშე, მაგრამ ზოგადად ჩვენ უნდა შინაგანად ვიცოდეთ ეს, რომ უფროსო ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს, რომ ადამიანის მდგომარეობა არის სწორედ იმგვარი, რომ იგი არ შეიძლება რომ არ და არ იყოს დამნაშავე სხვა ადამიანის წინაშე. ჩვენ დაცემული ბუნება გვაქვს და ჩვენ ხშირად საუბრობთ ამ დაცემულ ბუნებაზე, როგორ ავლენს ის თავს ეგოიზმში, ანგარებასა, შურსა, უსიყვარულობაში, გაღიზიანებაში, პატიმოყვარეობაში და ეს ყველაფერი მუდამ და მუდამ ავლენს საკუთარ თავს, ეს ყველაფერი ჩვენში არსებული. უპროსტორო ჩვენში არსებული თლაც ზუსტი არ არის, ჩვენ ვართ ესეთები, ჩვენ ესეთები ვართ საერთოდ, დაცემული ბუნება ამას ნიშნავს და არ არსებობს, რომ ორი ადამიანის ურთიერთობაში ამ ვნებებმა საკუთარი თავი არ გამოამჟღავნოს. ეს იმდენად ყოვლის მომცველი პრობლემაა თითოეული ჩვენთაგანის და იმდენად არც ერთი ადამიანი არ არსებობს ამის გარეშე, რომ პავლე მოციქული შემდეგ ესეთ რამეს ამბობს, რომ ერთმანეთის უძლურებანი იტვირთეთო და ესეთ აღასრულეთო ჟული ქრისტესი. იმიტომ რომ შეუძლებელია ადამიანმა, ნებისმიერმა ადამიანმა, როგორც არ უნდა გიყვარდეს და როგორც არ უნდა უყვარდე, შეუძლებელია, რომ ადამიანმა პერიოდულად თავისი დაცემული ბუნება შენთან ურთიერთობაში არ გაამჟღავნოს. და ჩვენ ყოველთვის უნდა მობიერად მოვეკიდოთ თანაგრძნობით ესეთ შემთხვევაში ადამიანს. ადამიანს ხანდახან არ ძალუც სხვანაირად მოქცევა. ადამიანი ძალიან ხშირად ვერ აკონტროლებს თავის ამ დაცემულ ბუნებას. ვერ აკონტროლებს სიტყვაში, ვერ აკონტროლებს საქმეში, მიმიკაში, გამოხედვაში, ინტონაციაში. მერე შეიძლება ადამიანი ნანობდეს, თუ მიხვდება. თუ არ მიხვდება, შეიძლება ვერ ცინანოს. გასაგებია, რომ ჩვენ პედაგოგიური მოსაზრებით ხანდახან სიმკაცრესაც უნდა ვიჩენდეთ, ხან ვამხილებდეთ კიდევაც. მაგრამ თუ ამ ხილებასაც, ამ სიმკაცრესაც არ ახლავს ის სიყვარული და სურვილი დაიტიო ახლობლის უძლურებანი, რომელიც ვლინდება აი ამ რომელიც ავლეს აი ამ დაცემულ ბუნებას, თუ ამის მზაობა არ აქვს, რომ დავიტიოთ, აქედან დასკვნა შეიძლება გაკეთდეს, რომ ჩვენ არ ვიცნობთ ადამიანს როგორც ასეთი. ჩვენ არ ვიცნობთ საკუთარ თავს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სხვაზე უკეთესები ვართ და ჩვენ არ გვიყვარს ერთმანეთი. ეს ალექსანდრიელი მეწაღის ეს ისტორია ანტონი დიდთან დაკავშირებით ხშირად მოგვიყოლია, იცით, რომელიც არის ქრისტიანის შინაგანი მდგომარეობის აი ნამდვილი მართლაც ხატი, ქრესტომატიული ხატი. არა ის, რომ როდესაც ჩვენ ყველა ჯოჯოხეთში ვაგზავნით და ყველა წარწყდება და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ცხონდებით და რაღაც ესეთი განწყობები, არამედ ეს არის მართლაც ნამდვილი მდგომარეობა ქრისტიანისა, რომელიც ამბობდა, რომ აი ყველა ცხონდება და მე დავიღუპები და ღმერთმა ყველაზე მეტად, ყველაზე მაღლა დააყენა, ანტონი დიდზეც კი მაღლა დააყენა და ანტონის სამაგალითოთ მისცა. ისე როგორც ჯვარცმული ავაზაკი სამაგალითოთ, აი აქ ანტონი ამხელა ერთ-ერთი ფუძემდებელი ბერმნოზნობისა და აქ უბრალო მეწაღე. იქ უამრავი მართალი ადამიანი, მათ შორის მოციქულები, კაი ფარისევლებს თავი დავანებოთ და იქ ამ დროს ჯვარცმული ავაზაკი. და უფალისულ მუდამ და მუდამ გვაჩვენებს, რომ ჩვენი გარეგნული ცხოვრების წესი ბევრს არაფერსაც ნიშნავს. თავარია ჩვენი შინაგანი სამყარო. ხოლო შინაგანი სამყარო თუ სწორებთ ავლენს თავის თავს, თუ სწორგზაზე დგას ყოველ შემთხვევაში, თუ ღმერთი დაინახა და შეიცნო, მას არ ძალუც სხვაზე ზემოდან ყურება. იმიტომ რომ ის პირველში დაინახავს საკუთარ თავს. თითოეული ადამიანი რა მდგომარეობაში იმყოფება და ვერანაირად ვერ შეძლებს სხვაგან იკითხოს, ვერანაირად ვერ შეძლებს სხვას მიუთითოს, აი ესე ქედმაღლურად მის პირად ცოდვაზე, ან დანაშაულზე, ან შეცდომაზე. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ამას მუდამ ვაკეთებ. და ამის მთავარი მიზეზი, კიდევ ვიმეორებ, არის ჩვენი არასწორი სულიერი ცხოვრება. ეს ეხება ყველას,
რა თქმა უნდა და მე ხა ჩემ თავზე ვიტყვი ეს მეხება მე. მე ყოველთვის მითქვავს რომ და სხვა დროსაც აი ამ პერიოდში რომ მე ძალიან ხშირად შემიცოდავს თქვენს წინაშე თუნდაც. ძალიან ბევრი რამ. ეს იმხელა ჩამონათვალი იქნება რომ ჩამოთვალო რითი შეიძლება ვცოდავდე მე თქვენს წინაშე საერთოდ ურთიერთობებში, მაგრამ თავარი მაინც ყველაფერი შეიძლება ისევ კონცენტრირდეს აი ერთი მიმართულებით და ერთ წერტილში. ჩვენი არასათანადო სინანული, ჩვენი ვერ დატევნა ქრისტიანული ცხოვრების წესისა და ქრისტიანული სულისა, ჩვენი ვერ დატევნა ჩემს მიერ ამ შემთხვევაში იმ საოცარი მადლისა, რომელიც არის ეკლესიაში და ამის პარალელურად რატომღაც მიღება იმ პატივისა, რასაც თქვათ მღდლობა ქვია, რასაც ზოგ შემთხვევაში ალბათ მოძღრობაც ქვია, წინამძღრობაც ქვია და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ პატივის მიღება ძალიან კარგად გვეხალისება და გვეიოლება. მაგრამ გვავიწყდება რომ ეს ყველა პატივი თანამდებობა და თანამდებობა მევალეობას ნიშნავს და ეს ვალია გადასახდელი ღვთის წინაშე. და შინაგანი შესაბამისობაში რომ მოვიდეს, შინაგან შესაბამისობაში ჩვენი შინაგანი მდგომარეობა ამ პატივთან, რომელიც ღვთის საჩუქარია და ღვთისაგან მოცემულია, ეს გვიჭირს და ეს არ გვინა. აი ეს დისონანსი შინაგან მდგომარეობასა და გარეგან ღვთისაგან მოცემულ პატივს შორის წარმოქმნის იმ პრობლემას, რასაც მუდმივად დანაშაულის განცდა შეიძლება ქონდეს სხვა ადამიანის წინაშე. და ეს ეხება არა მარტო ღვთელს, არამედ ნებისმიერ ადამიანს. ეგვე ქრისტიანი. ქრისტიანის პატივი ძალიან დიდია, როცა მას ქრისტიანი ქვია, როცა ის ქრისტეს ხეულის ნაწილია, როცა მან შეიცნო ჭეშმარიტება, მაგრამ შინაგანი ცხოვრება გარეგანს არ შეესაბამება. როცა მას აქვს უფლება ელაპარაკოს ცოცხალ ღმერთს, მაგრამ მისი ნათქვამი და მისი გული ერთმანეთთან შეუსაბამობაში. და ეს ყველაფერი ბადებს ჩვენში სიყალბეს. და თუ ჩვენ ამას შევეგუეთ, თუ მღდელი შეეგუა იმ სიყალბეს, რომელიც მის გარეგან მსახურებასა და შინაგან მდგომარეობაშია. თუ ერის ადამიანი შეეგუა იმ სიყალბეს, რომელიც მის პატივსა, სახელსა, მოწოდებასა და შინაგან მდგომარეობაშია, მერე უკვე ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ყალიბდებით ფარისევლებად. ხოლო ფარისეველი არის ადამიანი, რომელსაც არათუ ვინმეს განკითხვა და ვინმეზე თითის გაშვერა შეუულია, მას თავად ღმერთის განკითხვა და ღმერთისკენ თითის გაშვერა შეუულია. ეს არის თვისება ფარისეული სულისა. მე ჩემ თავზე ვიტყვი, რომ ეს თვისება კარგად გამჯდარია ჩემში. ძალიან მეიოლება განკითხვა, ყველასი აბსოლუტურად საკუთარი თავის კი მეძნელებ. აი ესეა და ამიტომ ესეთ მდგომარეობით ბუნებრივია, რომ მე ხშირად შემიცოდავს თქვენს წინაშე. ეს გამოვლენილა უსიყვარულობაშიც, გაღზიანებაშიც, ხშირად მრისხანებაშიც, განკითხვაშიც და ასე შემდეგ. თქვენ ამას მოთმინებით იტანთ ხოლმე, ამისათვის მადლობას გიხდით. მე შენდობას ვითხოვ და ღმერთმა მომცეს მე შესაძლებლობა, რომ სწორედ დავინახო მისკენ სავალი გზა. ჩვენი საქმე სწორად გავაკეთოთ. ჩვენ ქრისტეს უნდა დავემსგავსოთ. ალტერნატივა არ არის. სხვა გამოსავალი ჩვენ არ აქვს. ჩვენ აქ მოვედით, რომ მას დავემსგავსოთ, მისებურად ხედავდეთ სამყაროს. რა თქმა უნდა, აი ეს განსხვავება ჩვენსა და ჩვენ მიზანს შორის ბადებს ჩვენში, აი ამ ტკივილს, იმიტომ რომ ეს არათუ ძნელი, არამედ სამწუხაროდ შეუძლებელიც ხდება ჩვენი გაუხეშებული ბუნების გამო და ეს დისონანსი, რომ ქრისტესკენ ვისწრაფი და უნდა ვგავდე, მაგრამ ხედავ რა საშნელებაც ვარ, ეს ბადებს ჭეშმარიტ სინანულს. და ჩემში უნდა იყოს, როგორც ქრისტიანში, აი ეს ორი განცდა. სულ უნდა მინდოდეს. ქრისტიანს სულ უნდა უნდოდეს ქრისტესთან ყოფნა და ამის პარალელურად ქრისტიანი მუდამ უნდა გრძნობდეს აი ამ კატასტროფულ განსხვავებას ჩემსა და მას შორის, ვისთან ყოფნა სულ მინდა და ეს უნდა ბადებდეს მუდამ სინანულის ანუ მეტამორფოზის განცდას, რომელიც საოცრად ვლინდება სიტყვაში შემიწყალე. და აი ეს სულ ქრისტესთან ყოფნის სურვილი სინანულით, ეს არის სწორედ იესოს ლოცვის არსი. ამიტომაც მე თქვა ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ თქვენ რაღაცნაირად ყოველ წურცის კარზე ეხლაც ესე გავაკეთეთ, შეგახსენოთ საუბრებშიც, ქადაგებაშიც შეიყვარეთ ეს ლოცვა. ოღონ კიდევ ვიმეორებ, აი ამ ორი განწყობით ქრისტესთან ყოფობა სულ ოღონ აუცილებლად
სინანულით, რომელიც სიმდაბლეზე, საკუთარი თავის უღირსობაზე არის აღმოცენებული. ღმერთი შეგვეციოს და ღმერთმა ღირსეულად გაგვატაროს ეს წმინდა მარხვა. არა იმდენად გარეგანი წესების აღსრულებით, რომ აინდამაინც იქ ზეთის წვეთი და ამ დროს გაღიზიანებულმა, ესე იგი, შეიძლება სახში დავერიობი, არამედ შინაგანი მდგომარეობით. ვიცოდეთ, რისთვის კეთდება ეს ყველაფერი. ვიყოთ ბრძენი და გონიერნი გარეგანი მსახურების აღსრულებისას და ყველაფერში არსი ვეძებოთ. მე ჩემი მხრიდან კიდევ ერთხელ შენდობას ვითხოვ ჩემი ცოდვებისათვის თქვენს წინაშე და თქვენი დიცულოვნების იმედი მაქვს და რა თქმა უნდა ღვთის მოწყალების. ასევე შენდობას ვთხოვ ჩვენი ეკლესიის მსახურებს და რა თქმა უნდა ჩვენს მამებს. ცუდი წინამძღვარი ვარ, იციან, მაგრამ რა უკეთა. და ცუდი ძმა ვარ. შემიდე, მო. ღმერთმა შეგვიდოს, მო.